დებიტორული დავალიანებების მქონე კომპანიების მსხვილი ნუსხა ისევ გასაიდუმლოებულია საჯარო ინფორმაციის დახურვიდან ორი კვირის შემდეგაც საგადასახადო შემოსავლების სამსახური ვებ-გვერდიდან ღია მონაცემების კანონდარღვევით დახურვის მიზეზებზე კვლავაც არსაუბრობს. სამართალდარღვევაზე არ რეაგირებს არც ერთი სახელმწიფო უწყება. საგადასახადო კოდექსით დადგენილი ნორმის საწინააღმდეგო ქმედებაზე ჟურნალისტებიდან მიღებული ინფორმაციის შემდეგ სახელმწიფო მოხელეებს ერთი პასუხი აქვთ. ისინი ვითარებაში უნდა გაერკვნენ. 14 დღიანი გასაჯაროების შემდეგ ინფორმაცია, რომელიც ნებისმიერი ფიზიკური პირისა და კომპანიის საბიუჯეტო დავალიანების შესახებ მონაცემის მოძიების შესაძლებლობას იძლეოდა, არაოფიციალური ცნობით სამთავრობო უწყებას გავლენიანმა ბიზნესმენებმა დაახურინეს. ფინანსთა სამინისტრომ კი ამის თაობაზე არაფერი იცის. იყო ეს, ასე ვთქვათ, ვებ-გვერდზე გამოქვეყნებული, მას უნდა გადაამოწონებლა თავისი დღეს არის თუ არა ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, თუმცა ეს არ ზღუდავს პირისუფლებას იმ თვალსაზრისით, მას აქვს ალტერნატივად იმის შესაძლებლობა შევიდეს ვებ-გვერდზე, თავისსავე გვერდზე და თავისივე ბარათი თვითონვე შეამოწმოს. მართლწინააღმდეგო ფაქტზე ინფორმაცია არ აქვს საკანონმდებლო ორგანოშიც. 26 ივნისს დამტკიცებული კოდექსის შესაბამისად განსახორციელებელ ცვლილებაზე პარლამენტმა კონტროლი დაკარგა. ეპირადათ ამის შესახებ ინფორმაცია არ მაქვს, ერთი რამ შემიძლია გითხრათ, თუ რაიმე ინფორმაცია ჩვენი კანონმდებლობის თანახმად უნდა იყოს საჯარო, ყველა უწყება ვალდებულია რომ უზრუნველყო სამინფორმაციის საჯაროებს. შესაბამისად თუ რაიმე მსგავსი მონაცემები იყო საჯარო და ეს ვალდებულება უწყება სამ შემთხვევაში საგადასახადო სამსახურს ჰქონდა კანონის მიხედვით, საგადასახადო სამსახური დარწმუნებული ვარ რომ ამ ვალდებულებას ასრულებს. 216000 მოვალიდან შემდგარ სიაში, სადაც ბიუჯეტის წინაშე ვალის ჯამური ოდენობა მილიარდებს აჭარბებს, ეკონომისტები ქართული ეკონომიკის დამახასიათებელ სიმპტომებს ხედავენ. ზამბერ კომპანიას სახელმწიფო თვალს ხუჭავს, არ ახდევინებს ამ თანხებს, ეს უკვე ბევრ შემთხვევაში თვეებით და ზოგ შემთხვევაში წლებით გრძელდება და ეს აბსოლუტურად მიუღებელი. დებიტორების სიის შესახებ თემატური მსჯელობისას უფლებადამცველები კიდევ ერთ კონკრეტულ სამართალდარღვევაზე მიუთითებენ. მით უფრო საშიშია ტენდენცია, როდესაც ის იძენს კორუფციის სახეს, იმიტომ რომ სხვა გვარად ვერ შეიძლება შეფასდეს მდგომარეობა, როდესაც რომელიღაც კომპანიას აქვს ძალიან დიდი დავალიანება ბიუჯეტის მიმართ და საგადასახადო ორგანოები არავითარ ღონისძიებებს არ იღებენ, მაშინ როდესაც ძალიან ბევრ კომპანიას საურავებისა და ჯარიმების გეომეტრიული პროგრესიით დათვლის შემთხვევაში პირდაპირ აკოტრებს საგადასახადო ორგანო. საჯარო ინფორმაციის გასაიდუმლოებასთან დაკავშირებულ კანონდარღვევაზე რეაგირების პირობას პარლამენტში უმრავლესობის წევრები დებენ. დაპირებიდან მესამე დღეს შემოსავლების სამსახურის ვებ-გვერდზე მსხვილ მოვალეთა სია ისევ არ ჩანს.